მოგესალმებით, მე ვარ გიორგი და ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა დავაყენოთ ცნობილი პროგრამის C-Cleaner-ის პროფესიონალური ვერსია. მოგეხსენებათ, რომ ეს არის ჩვეულებრივი უფასო ვერსია გადმოწერილი, მაგრამ ამის დახმარებით შეგვიძლია გავხადოთ პროფესიონალური ყოველგვარი ძალისხმევის და თანხის გადახდის გარეშე. ხსნით Cleaners, ნახულობთ Options. შემდეგ გვერდი გაგვეხსნება ფანჯარა, რომელშიც წერია Upgrade to Pro. ვაჭერთ ამას. ამის გაკეთების შემდეგ ყოველ მიზეზს გარეშე ვთიშავთ ინტერნეტს, რადგან ინტერნეტის გათიშვის გარეშე პროფესიონალურ ვერსიას არ დაგვიყენებს. ინტერნეტის გათიშვის შემდეგ ხო შეყვავს შემდეგი ციფრები. სახელში შეყვავს Registered User, ხოლო License Key-ში შეყვავს შემდეგი ციფრები. ამის გაკეთების შემდეგ ვაჭერთ Register. აქ ალბათ ატყობთ, რომ აქ არაფერი წერია პროფესიონალის შესახებ, მაგრამ რეგისტრაციის შემდეგ აუცილებლად დაეწერება. როგორც ხედავთ, ჩემი ზემოთ ნახსენები სიტყვები გამართლდა და უკვე პროფესიონალური ვერსია დააყენდა. გისურვებთ წარმატებებს.